ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას რუსთაველის თანამშრომლებზე თავდასხმაში მონაწილე ქართული მარშის ხუთ პირს ლადო სადღობელაშვილსა და ოთხ თანაგუნდელს ხუთი წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. პირები გვიან ღამით მოწმის სტატუსით საგამოძიებო უწყებაში დაკითხვაზე დაიბარეს და მოგვიანებით დააკავეს. გამოძიება დაკავებულებს წინასწარ შეთანხმებულ ჯგუფურ ხულიგნობას ედავება და სავარაუდოდ ბრალს დღეს წარუდგენენ. რაც შეეხება სანდრო ბრეგაძეს, ხუდუშაურის სახელობის საავადმყოფოს მეტ პერსონალი არადასტურებს ინფორმაციას, რომ ბრეგაძე პოლიციის მხრიდან ფიზიკური დაზიანებებით სამედიცინო დაწესებულებაში მიიყვანეს. ექიმების განცხადებით, ვაკე საბურთალო სამართლოში დაკითხვაზე მისულმა ქართული მარშის წევრმა თავად მოითხოვა საავადმყოფოში გადაყვანა, თუმცა კონკრეტულად არაფერს უჩიოდა. ექიმის თქმით, მას დაზიანებები არ აღენიშნება. სანდრო ბრეგაძისთვის ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენებას აბსურდულს უწოდებენ შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. ორი კაცი დაყვანილი იქნა ქართული მარშის ოფისიდან, შეამტრიეს ქართული მარშის კარები და შევიდნენ და ორი კაცი იქნა აიყვანეს. სანდრო ბრეგაძე აყვანილი იქნა საბურთალოს უკაცრავად ვაშლის ტერიტორიიდან, რომელიც არის პინშერკევით. პროტესტი გამოხატეს, შეიძლება იქ რაღაც ბილცეთყოვობაც იყო, რაღაცა იყო ემოციების აყოლა. არამია რა, ის პროკურორი ეგრე გამოდის და ისევის საზოგადოება მართავს და არ რას გვაომებდი თქვენ, კაი დედმა მიშვილებო, არ აგინ ჩვენ და რაგინდოდათ ესე ფარჩაკულად რო გტოვებთ, არ ფიქროთ ერთი წამით რომ სადღაცას გავიყინებით ან დაგნებდებით რამე. მე როგორც ვატყობ, ძალიან შეშინებული ყავს მოქმედი ხელისუფლება ამ ტელევიზიასა და ამ ტელევიზიის წარმომადგენლებს. გვაქვს რეალური პრეცედენტი იმისა, რომ ორი სამართალ წარმოება მიმდინარეობს, ეს არის ადმინისტრაციული და ეს არის სისხლის სამართლის წარმოება, რაც დაუშვებელია ყველა ქვეყანაში. დამირეკა სანდრო ბრეგაძემ და მითხრა, რომ ვარ სასტიკად ნაცემი, ვარ სასტიკად ნაწამები და მიყვარ ხუდუშაური სამონტყოფოში. ამ წუთში იმყოფება სამონტყოფოში, ტვინი შერყევა აქვს, ნაცემია, ძალიან ცუდად არის. მითხრა ეგეთი ფრაზა, რომ ეხლა შენობაში არის ლადო და სხვა ბიჭებიც და ეხლაც აწამებენ და ცემენ. ანუ ჩვენ არ მოგვეცა იმის საშუალება, რომ გვენახა ეს ბიჭები.